ფეხბურთელები, რომლებმაც წიგნები გამოჩნდეს. ზლატან იბრაჰიმოვიჩი, მე ზლატანი. შვედი ფეხბურთელი წიგნში დეტალურად აღწერს თავის რთულ ბავშვობას და პირისპირებას პეპ გვარდიოლასთან და გზას მსოფლიო აღიარებამდე. ანდრეა პირლო, ვაზროვნებ მატჩასადამევ თამაშობ. იტალიელი მაესტროს წიგნი ისეთივე ელეგანტური და ლაკონურია, როგორც მისი პასები. პირლო საუბრობს ფეხბურთის ფილოსოფიაზე, თავის საფირმო საჯარიმო დარტყმებზე და სხვა კარიერულ დეტალებზე. დევიდ ბექემი, ავტობიოგრაფია გვიყვება მის გზას მანჩესტერ იუნაიტედის აკადემიიდან მსოფლიოს სუპერვარსკვლავებამდე. აღწერს კარიერის ყველაზე რთულ მომენტებს. დიდ ყურადღებას უთმობს მედიის ზეწოლას და პოპულარობას, საუბრობს ასევე ოჯახზეც და პირად ცხოვრებაზეც. ფრანჩესკო ტოტი, კაპიტანი. რომას ლეგენდის ისტორია, რომელიც ერთი კლუბის ერთგული დარჩა. ტოტი წიგნში იხსენებს კარიერის ყველაზე მნიშვნელოვან მომენტებს, გასახდელის ისტორიებს და თავის განსაკუთრებულ კავშირს რომასთან. ტექსტი სავსეა იუმორით, მაგრამ ამავდროულად ძალიან ემოციურია. და ბოლოს, იოჰან კრუიფი, ჩემი შემოbrunება. ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი მოაზროვნის ავტობიოგრაფია, რომელიც სიკვდილის შემდეგ გამოიცა. კრუიფი ხსნის ტოტალური ფეხბურთის პრინციპებს და იმ ხედვას, რომელმაც შეცვალა ბარსელონა და აიაქსი.